მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს გახლავთ ისევ ათენი, ეს გახლავთ ისევ საბერძნეთი და რა თქმა უნდა გახლავთ ისევ და ისევ გადაცემა გაფანტული მარგალიტები გიორგი შალვაშვილთან ერთად. ჩემი სტუმარია გადაცემის კალბატონი თამუნა ტარტარაშვილი და მე მინდა გავესაუბრო მას. ჩვენ ხომ ვეძებთ მარგალიტებს, რომლებსაც ქართველი ემიგრანტები ქვიათ. ხო და ეს ულამაზესი და უმშვენიერესი ქალბატონი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონ თამუნა. გამარჯობა, ბატონო გიორგი. მადლობა, რომ მოხვედით ჩვენს გადაცემაში, ჩვენი მაყურებლისთვის და ჩვენი გადაცემის ისტორიის კიდევ ერთი ფურცლის შესაქმნელად. მოგვიყევით თქვენზე, რამდენი წელია, რაც ხართ ემიგრაციაში. Როგორ მოყვებით ამ ემიგრაციის გზებს და საერთოდ რა არის თქვენთვის ემიგრაცია? Მართალი რომ გითხრათ, ემიგრაციაში დავიბადე, შეიძლება არ დაიჯეროთ. მე წარმოშობით აზერბაიჯანიდან ვარ, საინგილოდან, ერეთიდან, პროსწორად და ემიგრაცია ჩემთვის უცნობი არაა. თითქმის ემიგრაციულად ცხოვრობთ იქაც. მესმის. და ამიტომ ეს ჩემი მეორე ჯერ ემიგრირება არის საბერძნეთში. Da, რადგან პირველი გზები გაკვლეული იყო, მეორეჯერ გამჭირვებია შეგუება ემიგრაციაში და იქაც რა საქმესაც ვაკეთებდი, იგივე საქმეს ვაკეთებდი აქაც. მუშაობდი და პარალელურად ვიყავი ჩემი პროფესიით დაკავებული. Profesiit filologie var, ჯავახიშვილის უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული ფილოლოგიის ფაკულტეტი და იგივე საქმიანობა გავაკეთე აქ. საინგილოში მუშაობდი სკოლაში, ქართული ლიტერატურას ვასწავლიდი. 10 წელიწადი მემსახური ამ საქმეს. ძალიან ბევრი თაობა გავზარდე, მე ძალიან კმაყოფილი ვიყავი მუშაობით, მაგრამ საჭიროება მოითხოვა, რომ აქ წამოსულიყავი და რამდენი თქვენი მოსწავლე უყურებს ახლა ამ გადაცემას და დაგინახავს და ეამება, გულს მალამუდ დაედება თქვენი ნახვა. მეც მიამაყება, რომ 10 თაობა გავუშვი, გამოსაშვები თაობა გავუშვი ცხოვრების ასპარეზზე. ვიცი რომ ჩემი ჩემგან წასული თაობა ისეთ გზას დაადგებოდა, რომელსაც ჩვენ ერთად განვიხილავდით და მომავალში გეგმებს ვაწყობდით, როგორ უნდა გვეცხოვრა. Და არის ასეთი მიღწევები გვაქვს. აქ რომ ჩამოვედი საბერძნეთში, აქაც არ გამჭირვებია ინტეგრირება უცხო მხარეში. უბრალოდ არ ვიცი ეს მონატრება, ჩვენ ყოველთვის გვენატრება საქართველო. იმიტომ რომ მე აზერბაიჯანში იქაც მენატრებოდა საქართველო. არ ვიყავით ისე დალხინებული, რომ ყოველ წუთში გამოსულიყავს ტელევიზია ქონოდა, ის ქონოდა, ის ქონოდა, მითუმეტეს 90-იანებში. და აქაც იგივე იყო, ახლა კი ინტერნეტით შეიძლება, მაგრამ 20 წლის წინ რო ჩამოხვალ და ეგ პირობები არ იყო აქ, ეს ყველასათვის ცნობილია. აქაც მოვძებნე ის კუთხე, ის ადგილი, სადაც შეიძლებოდა აი ამ ყველაფრის მიღება, რაც გვაკლდა. ემიგრანტებს და ეს იყო კულტურის ცენტრი კავკასია. Და მე აქ დავიწყე ემიგრანტ ბავშვებთან მუშაობა და ვასწავლიდი ქართულ ენასა და ლიტერატურას. ამ საქმეს მემსახურე 6 წელიწადში. Da, ეს ყველაფერი ხდება 6 წელიწადში, ხო? თუ როგორ ცხოვრობ? Არა, ეს მე სკოლაში რომ მუშაობდი, ზუსტად ის 6 წელი ნაყოფიერი 6 წელიწადი იყო. სხვათაშორის, მე რამდენი რესპონდენტია ჩვენი გადაცემის და რამდენმა ადამიანმა ახსენა კავკასია. ეს გაერთიანებთ თქვენ ამ ორგანიზაციასთან და მე მინდა რომ მადლობა გადავუხადო ამ ორგანიზაციას. დიახ, ბატონ ავთანდილ მიქაბერიძე, რომელმაც შექმნა ეს ორგანიზაცია და თავი მოუყარა ყველა იმ ინტელიგენციას, რომელსაც შეიძლებოდა თავი გეგრძნო საკუთარ სახლში. მე შევხვდი ბატონ ავთანდილს, მე მინდოდა მას მისი გადაღება წინა სეზონის გადაცემებში და ბატონმა ავთანდილმა თქვა, რომ მოდით მე ინტერვიუ არ მინდა, იმიტომ რომ არ მინდა სიკეთებზე საუბარი, მაცადეთ, მე თვითონ გავაკეთებ ჩემით სიკეთესო და ამ სიკეთით გაგიმარჯოთ ბატონო ავთანდილი, ხარეთ. ნამდვილად ძალიან ბევრი მიღწევები აქვს, როგორც ქართულ დიასპორიასთან, ასევე არ ვიცი, ძალიან ბევრი რამე გააკეთა ბატონ ავთანდილმა აქ ემიგრანტებისთვის, პატარა ბავშვებისთვის და ყველასთვის საერთოდ. აქ იყო ერთიანი ჩვენი მათა კავკასიას სახლი იყო, სადაც შეგვეძლო ყველანი მივსულიყავით კვირა დღეს და გვეგრძნო თავი როგორც საკუთარ სახლში. რა მაინტერესებს, თქვენ აქ ხართ 8 წელიწადია, ხო? 18 წელი. 18, 10 წელი მოგპარეთ. 18 წელიწადია. ამ 18 წლის მანძილზე ბოლოს როდის იყავით საქართველოში? 3 წლის წინ.
ესე იგი ყავით. დიახ. Მე შევხვდი ძალიან ბევრ ადამიანს, რომლებიც 30 წელი არიან ემიგრაციაში და არც ერთხელ არ ყოფილან. არა, მე ამ 18 წლის განმავლობაში 4-ჯერ ვიყავი საქართველოში. Ну, კარგია. გაგმართლებიათ, ბევრს არ უმართლებს, იმიტომ რომ ვერ მიდიან, იმიტომ რომ ზოგს არ აქვს საბუთი. იმიტომ რომ ზოგი არის რაღაც პრობლემების წინ დგანან და ამისთვის ხომ არსებობს ეს ორგანიზაციები საქართველოშიც და არა მხოლოდ. Ხო არსებობს ეს უწყებები, რომლებიც ამ ყველაფერს აგვარებენ, გვერდში უდგანან ადამიანებს. Ager gatvtit me am informatsiebs, rogorc chemizlia ranairatats chvens redaktsiashi uamravi tserili shemodis. Kartveli emigrantebisgan, romlebsats undat ragatsaebshi dakhmareba da reagireba aris nolio da ar vitsi vis ukavshirdebian, rogor ukavshirdebian, me akve minda gitkhrat chemo zvirfaso telemaqureblebo rom es gadatsema gakhlavt khma, romelmats unda miatsdinos qela im adamias ვინც თქვენ გჭირდებათ და ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია, შეგვიძლია მათყურამდე მივიტანოთ ეს და რა თქმა უნდა იმ სიკეთით დაგიდგეთ გვერდში და დაგეხმაროთ თუ რაც შეგვეძლება, რაც არა იმას ვერ დაგპირდებით აქედან გამომდინარე მოგწერეთ რედაქციაში ჩვენ მაინც ჩვენსაც ვეცდებით ხოლმე ყოველთვის და გადავინაცვლებ ისევ და ისევ ჩვენს თამუნასთან. Მოკლედ თამუნა, რა საქმიანობთ? მეთქი მე ამ კითხვებს არ ვსვავ ზოგადად, იმიტომ რომ უმეტესად რა საქმიანობენ ემიგრანტები, აი ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ეს ერთი. მეორე, რაიმე სიახლე არ იქნება არაფერი, მაგრამ თქვენი პროფესიიდან გამომდინარე მაინტერესებს, როგორც ფილოლოგი, აი აქ თუ ხართ ამით დაკავებული? აი ამჟამად არ ვამართ ჩემი საქმე. აი ამ მამას რომ ვამბობ, ცხენია რომ მამას ვამბობ, არა ვარ ამ საქმით დაკავებული. არა, რატომ ცხენიათ? თქვენ შეიძლება ვერ დაკავდით ამ საქმით, იმიტომ რომ არავინ არ ყოფილა მსურველი. მე აქაც მინდა ცოტა ძმა. აქ ვიყავი დაკავებული 6 წელიწადი, საქართველოში კი არა. ვიცი კი. ეხლა ვამბობ. მომენტი არის რომ ამოვარდი კალაპოტიდან და მოხდა ისეთი რომ 3 წელია შესვენება მაქვს აღებული. Და არ ვიცი მომავალში როგორ იქნება, ისევ სურვილი მაქვს რომ რაღაცა ის რაც ჩემეული არის, რაც მოწოდებითა ვარ მე მასწავლებელი. აი მაგალითად, ხო, მაგალითად მე არ ვიცი, არიან ქართველები ბავშვები, თაობები, რომლებიც იზრდებიან ემიგრაციაში და მათ არიციან კარგად ქართული ენა. მაგალითად ეს ცოტა სასაცილოა, შეიძლება კურიოზიც იყოს, მაგრამ გულში ცოტათი გეტკინება ადამიანს, რასაც ახლა გეტყვით. მე შევხვდი ერთ აქ დაბადე საზღვარგარეთ, უფრო სწორად აქ არა, საზღვარგარეთ დაბადებულ ახალგაზრდა გოგონას, რომელთანაც ერთად რომელსაც უნდოდა ჩემთან ერთად ფოტოს გადაღება და ესე რა ქვია, დაღლილი სახით ვიყავი და ესე მეუბნება ეს გოგო რო სურათს რომ იღებდა, თუ შეიძლება ცოტა დაიჭღანეთო, ანუ ღიმილზე სიცილიგულის ხმა ამ ადამიანმა და მე ვერ მივხვდი რას ამბობთ მეთქი და როგორ დავიჭღანო თქო და ეს smile მეუბნება. აა, გავიღიმო თქო? ხო. აი ელემენტარულები არიციან ბავშვებმა რაღაცეები, სამწუხაროდ. ეს კი შესამჩნევია როგორც აქ საბერძნეთში, ასევე საქართველოში, იმიტომ რომ ბავშვები გადასულიან ძირითადად კომპიუტერულ სისტემაზე და იქ უკვე ინგლისურია. Da, რაც აქ მოთხოვნადია ახლა ამჯერად, ბერძნულია და ამიტომ ქართული ძირითადად ხდება მშობლებთან საუბრის დროს ელემენტარულ დიალოგში და ამიტომ ბავშვები ვერ კითხულობენ წიგნებს, არ აქვთ რაც მაგისტრო, არც საშუალება შეიძლება ჰქონდეთ, მაგრამ დრო არ აქვთ იმდენი რომ გაანაწირონეს დრო ქართული წიგნების კითხვაში, ამიტომ სამეცნიერო ძალიან ბევრი აქვთ, იქ რეპეტიტორებთან დადიან და რა თქმა უნდა ცოტა დამნაშავეები მშობლებიც არიან. არ გაგვიბრაზდეთ, არ გაგვიბრაზდეთ, ასეც არის. ხო, მშობლებიც არის. ხო, მე ეს რაღაცას გეტყვით. მე მყავს თბილისში. მყავს, რაღა მყავს, აღარ არიან ისინი, წავიდნენ თავთავიანთ ქვეყნებში. მეზობლები, რომლებიც საქართველოში დაიბადნენ, მაგალითად რუსულენოვანი მეზობლები მყავდა ჩვენ სახლის წინ, კერძო ბინაში ვცხოვრობდით, ჩვენი სახლის წინ ცხოვრობდნენ ეს რუსები და ცოლქმარი ძალიან თბილი ადამიანები იყვნენ, მეზობლებს ყველას უყვარდათ, მაგრამ გამარჯობას რო ვეუნებოდით, შტო გვეუნებოდნენ,
elementarul ies aricot, din igdaba de bul magazr dilemma. Me vicnob zalian bevs, magalitat arian somhevi romlemas arician cartuliena. Me vicnob azerbaijanelips romlemas arician cartuliena. Ic sa cartuloși daibadnen, sa cartuloși gaizardnen, da arician. Da ești ce nebi, ești cartulebi, ran, ravar, tamistane, birom, ceamovat tu ar sam tu și la paracomptii, vei nazi de gbavit cu meba cartuli. Ești ras nici nafs. Ești mas nici nafs rom, ubralot, agide vi se vam bob ojah. Da upat imcem lo, bač, vei. Da, da, eli sad upat imcem lo, da i se ojah. Ojahit zalean din zilul stamașov, sam mimași, rogul sa kutari ojah, sa kutari gamocile, bidam vitruiamas. Da, v-am văzut, ojahši rachteba, da, ușetai tundac, eni sadmi pativisema, tundac, și eni samșoblu sadmi pativisema, patriotismi saidan chteba, ojahši dan chteba. Mere gadi sa zogadeoba, și rasa zogadeoba, și smokteba, pavši, mere scolași. Da, scolași cigi, veruce, sami veșerți, cum e baiert manec, ojahši sa zogadeoba, da, scola, cam odiscali idealuri, arachule privi, ceamokali pe poliuke, bagogurți pavši. Ase și leba muzardii cosista, ase izrdeba. Mi-a se gavizat, democrat. Ce mi-a se gavizat, de ce gavizat, nu am uahtit, am pierdut la tojah, marat, cum da, ce mi-a fost, am Azerbaidjan și țarmul idgine irguliv, cum fi țarmul idgine, le-am gamrut, ai izrdebi, musulmanul sam caroși, da, șenhar. Cristian. Cristian, da, si si da, hoși, am zărit, ca cu scartuli, cu elaperi. E da, mamuli s-ar spune, bă, nu gurți. Gibă tonu. Da, merez gadihar sa zoga de obași. Analogiul cu teba sa zoga de obași. Roța sa zoga de obați și crulie. Mi-i stiu să-ți sari, mi-i rebuli, dar ce întuis. Da, ia mi trombi dihar scola și da, analogiul soț, scola și teba, tam ești comuniste, bi stru s-o am, mașini de unde aveți scola, da? E zalian, da, de bit ședex gamoidans. Da, a că dan gamom din are, a că hlara vinera și zguduli, da, ușat să berzi nici eu, am bob memagasrom, bașma o jahșii la paragos cartulat, gavides. Gazdam șobrăs tot armuțot. Mai înți stavlis cartuls, mai înți ara, veri stavlis. Imi tot cartul e nazeru ce este pe bașu. Cartul s-a scris pe biroțe, a, imas mere, ruga este pe bașu, genși, a, si scuela peri cartul, vei avea da. Gere, bigo, a, stavi de anul tău, da, suit. Și am de vera vita și am trăva și am. Ne, timos, ce mi-a hloblis, mi-a gobrit și ilico, igora, e hlațarista. Pir, ecuțiile de mi-a stavlit din bașu, mi-a ecuțiile ca la și roico. Ceauide sa cartuloși, pirvela ceauide sa cartuloși, da. Ic, nu e la cartul lui Roicu, da, ragațe, pașiuta, nu urtir toba conda, ragațe, bia, ki javna na isini, sunt pros clasele, bise, ga, cotile, bia, cu eicu, da, ca get holim conda, da, e scola per eicu, da, da. Ic, rog, it hop, soamne, ragațe, es rog, pasu hop, da. Da, va, șen sa idan, in ciru, ce get hop, e ama kebo, da, baus, da, rocamo vida, suru ligamot, corum, istoria este aula. Da, e celita ce istoria este aula. Mi-o recea sulisa, istoria este. Vasavle de upravlot mi-ar avea profesionali, magram mai is radim tavari cu is vasavle da. Kitxobs ro suamden da, ro pasuxobda is. Iseti axtvanebuli chamovida bavshi rom geografiats moitkhova. Bavshma uke da intereseba gamokhata imisa rom mis tanatolebtan sakartveloshi ar shertsvenel iqo. Da istavla sakartvelos istoria. Bravo. Ai ak dabadebulma da gazdilma. Da me miamaqeba am bavshis. Ძალიან მართლაც რომ საამაყოა და ძალიან მინდა რომ აუ რა კარგი იქნება რომ აი როდესაც ვამბობთ ხოლმე კიდევ ჩვენ რომ საქართველოში 3 მილიონი დავრჩით ეს ქართველები 3 მილიონი მერწმუნეთ რომ ჩვენ 3 კი არა მე მგონი 300 მილიონი ვართ რაც მე ემიგრაციაში ქართველებს ვნახულობ ძირფასო ტელემაყურებლებო რაც მე ყველა ქუჩაზე ისმის ქართული საუბარი ნებისმიერ ქვეყანაში სადაც არ უნდა ჩახვიდეთ ამ პატარა საქართველოში ამდენი ქართველი როგორ ეტეოდა ერთიანად არ ვიცი ღმერთმა დაგვტიოს და დააბრუნოს ყველა და მაგრამ მე მგონი კიდევ ვიმეორებ 3 და 4 მილიონი კი არა ქართველები ვართ 300 მილიონი და ყველა რომ თავისას ეძებს ჩვენც დავიწყოთ ძებნა და ჩვენც უნდა დავაბრუნოთ ეს ხალხი ეხა უკან დავაბრუნოთ ეხა მოკიდო ხელი და კიდე თორე წამოდი მასე მაგას არ ვიძახი სიხარულის და ბედნიერების ფრთებით მოფრინავდეს ნეტამც ყველა და მე მგონი რომ ასეც იქნება
მე დარწმუნებული ვარ ამაში. მე მიგრძნობს გული. რამდენიმე თვის ახლა შენ კარგად ვერ გიგრძნობს და ცოტა ტვინშიც ვერა გაქვს საქმე კარგათო, ბევრი გამიბრაზდება ამაზე ალბათ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბოლოს მაინც ავივსებით ჩვენ, რომ ისე როგორც გვინდა. Კი, მაგრამ ამაშიც კიდევ ისევ და ისევ მშობლები არიან ძირითადად მარეგულირებელი ძალა იმისა, რომ აი ეს დაბრუნდეს, ის თაობა დაბრუნდეს. Რომელსაც ჩვენ ვზდით. Მე გავიცანი აქ დაბადებული ერთი ბავშვი, წინა გადაცემებში აღარ მახსოვს, ალბათ წინა სეზონში იყო. აქ დაიბადა ეს ბავშვი და გაიზარდა და დაბრუნდა საქართველოს. დაბრუნდა არა, საქართველოსში იყო ჩასული და ისე შეუყვარდა. იქაურობა რომ ჩემთან საუბრის დროს თქვა და კადრს მიღმაც მითხრა ასეთი რაღაცა. Ჟა არის მეთქი შენი ოცნება თქო და ჩემი ოცნება არის მანამ ბაბუა ცოცხალია ბაბუასთან ერთად ვიცხოვრო საქართველოსიო. Და მე ამან ისე ამავსოთ კარგი ენერგეტიკით რომ ვერ წარმოვიდგენთ და ქართველო ბავშვებო, ქართველო მშობლებო, ქართველებო საქართველოზე ლამაზი, საქართველოზე სუფთა გული არსად არ ძგერს და მინდა რომ გისურვოთ ყველას ძლიერ საქართველოში დაბრუნება. ნამდვილად ეს სჭირდება როგორც საქართველოს, ასევე საქართველოში მაცხოვრება. ყველა ქართველს სჭირდება ეს. მიუხედავად იმისა, სად გადის საზღვარი. საზღვარგარეთ მიცხოვრობს იმას უფრო მეტი მხარდაჭერა სჭირდება საქართველოდან. Უბრალოდ ჩვენ არა, მათ სიყვარული სჭირდება. მართალი ხარ და მე ვფიქრობ რომ საზღვარი გადის თითოეული ჩვენთაგანის გულში ისევე როგორც ცხოვრობს თითოეული ჩვენთაგანის გულში ღმერთი უფალი. Და გულიდან იწყება ყველაფერი და მანამ გული ძგერს, მანამდე ჩვენი ქვეყანა აუცილებლად ყველას გვეყარება და ყველას მე მესმის ყველა ემიგრანტის, იმიტომ რომ მე რო დავდივარ, დავდივარ ქვეყნიდან ქვეყანა, ქვეყნიდან ქვეყანა. არ ვიცი მე მიჭირს მე მიჭირს მე ასე უჭირს ყველას დარწმუნებული ვარ მე არ ვამბობ რომ მე მიჭირს და თქვენ არ გიჭირთ ან ვინმეს არ უჭირს მე შევდივარ თქვენს მდგომარეობაში და ღმერთმა მოგცეთ გაძლება და ღმერთმა მოგცეთ ის გზა რომელიც გზაც მიდის ღვთისმშობლის ტაძართან და მიგიყვანთ ამ ტაძრის გავლით აუცილებლად ჩვენს აუცილებლად მივალთ ტაძრამდე ურჩიეთ რამე ჩვენს ემიგრანტებს უთხარით რამე თქვენგან ჩვენს ემიგრანტებს ურჩევ ერთმანეთის სიყვარულს ერთმანეთის გატანას ჩვენ ერთმანეთის გვერდით თუ დავდგებით საქართველოს ძლიერი იქნება ჩვენ უნდა ვაჩვენოთ მაგალითი როგორი უნდა იყოს საქართველოში ქართველობა ემიგრაცია საერთოდ ყველგან და ყოველთვის სიყვარული გადაარჩენს ყველაფერს ბოროტებას დასძლევ მხოლოდ სიყვარულით გიყვარდეთ ერთმანეთი. ქართველებო გიყვარდეს ერთმანეთი. გიყვარდეს. მე ძალიან მიყვარხარ ცოტა. ხოდა გიყვარდეს ერთმანეთი და ასეთი საყვარელი და არჩეულებრივი ქალბატონი თან უნდა გახდათ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ჩვენ აუცილებლად ვაგრძელებთ მეგობრობას, იმიტომ რომ ვინც ჩემს გადაცემაში ხვდება, ყველა ჩემი ოჯახის წევრი ხდება და რადგან ხდება ჩემი ოჯახის წევრი მიყვარს და ვარ მათი ერთგული. და რადგან ვარ მათი ერთგული, ნიშნავს იმას, რომ დღეს თქვენ ამ გადაცემას რო უყურეთ ამის შემდეგ ჩვენ აუცილებლად ვიმეგობრებთ. და მინდა რომ აი ესეთი ლამაზი და სიყვარული ცავსე ნოტები და შემართებით გულისგერით დაგემშვიდობოთ დღევანდელ დღეს და კიდევ და კიდევ ვიმეორებ ეს გახლდათ გადაცემა გაფანტული მარგალიტები გიორგი შალვაშვილთან ერთად და თამუნასთან ერთად რომელიც გახლავთ ულამაზესი გულისა და სულის ადამიანი გოგონა საინგილოდან ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარი გახლავთ ქალბატონი, რომელიც ძალიან დიდი ტკივილით შეგვეხმიანა ჩვენს რედაქციას და რა თქმა უნდა ჩვენ აუცილებლად მოვახერხეთ რომ შევხვედროდით მას და გავასაუბრე მასთან. ფიქრია ბაბილოძე, დედა და ქალბატონი, რომელიც 9 წლის შვილის თაობაზეა ჩვენს გადაცემაში მოსული და ამ ყველაფერს თავად მოგვიყვება და მანამ მოგვიყვება მანამდე მინდა გითხრათ რომ ადამიანი როდესაც მარტო ხარ და შენს გარშემო არიან მშობლებიც, დედმამიშვილებიც და მარტო გიწევს ცხოვრება, მაშინვე ძალიან რთული და ძალიან ძნელია. და ჩვენ როგორც კადრს მიღმა ვისაუბრეთ მე და ფიქრიამ. ფიქრიას აღარც მშობლები ყავს და ერთი ძმა რომელიც ყავდა ისიც სამწუხაროდ
auto catastrofăși carta ițuala. Picriat ghes martoa, da martoa ცხოვრობს ათენში. 19 წელია რაც ემიგრაციაშია და მან შექმნა ოჯახი რამოდენიმე წლის წინ, ალბათ 10 წლის წინ, ამას თვითონ გვეტყვის, ხავს 9 წლის პატარა გენადი ბოგველი, რომელიც აგერ უკვე უზომოდ ენატრება 2 წელიწადი და ნახევარია თუ მეტი არა, მოგესალმები ფიქრია. Da, მოგვიყევით თქვენს აი წუხილზე რასთან დაკავშირებით გაქვთ? Აი ჩემთან დაკავშირებით. ბავშვი ისდებოდა საბერძნეთში. აი დაამთავრა აქ. ბავშვმა დასვა კითხვა რომ მამას ად არის. გაუშვი 10 დღით ბავშვი. ჩაოლებრივად მე დაგვემთხო каранტინის პერიოდი და დაიკეტა გზები ამის გამო. ბავშვი დარჩა იქ. იზრდებოდა მამასთან არანაირი სიტუაცია არ იყო, მაგრამ მოხდა ისე რომ ბავშვი რომ მივედით იმ დასკვნამდე რომ ბავშვი უნდა წამოსულიყო ჩემთან, მამა მიწევს წინააღმდეგობას, იმიტომ რომ არ უნდათ მამას მეორე ოჯახი ყავს და მაქვს მე იმის შესაძლებლობა და საშუალება რომ ჩემი შვილი გაიზარდოს ჩემთან და იყოს ჩემთან ერთად. იმიტომ რომ ბავშვი დედინაცვალიდან არის ბულინგის მსხვერპლი. მე შემეძლია ფოტომასალებითაც დავასახელო, დავასაბუთო ეს. და ბულინგის მსხვერპლი როა ამ ყველაფერზე რეაგირება არ არის? არანაირი რეაგირება არავის არ გამოუჩენია. ორი თვის განმავლობაში სოციალაგენტოსაც მიმართედა ბავშვის ადგილსამყოფელი რა სიტუაციაში ცხოვრობს ბავშვი, არავის არ უნახია. ზედაპირულად ადვოკატი რომ გავაგზავნეთ, ჩემი ადვოკატი, იმასთან ერთად მივიდა, მაშინ იმყოფებოდა ბებოსთან ბავშვი, იმიტომ რომ დედინაცვალი მუშაობს კლინიკაში და იმ დღეს მორიგეობდა და ბავშვები დატიებული იყო და ბავშვი იყო ბებოსთან და ზედაპირულად სოციალაგენტომ შეამოწმა და ბავშვი იყო ბებიასთან. ბავშვის ადგილსამყოფელი არანაირი არაფერი არ შემოწმებულა სოციალაგენტოდან. დაიკითხა მეზობლებიო, არავინ არ დაკითხულა სოციალაგენტო მეუბნება ტყუილს რომ არ ყოფილა ერთხელ ჩემ ადვოკატთან ერთად რომ იყო, იმის მერე არ ყოფილა. ამ ორი თვის განმავლობაში გამომძიებელმაც მილიციას, კასპის მილიციასაც მიმართა დავრეკე, რეაგირება მოახდინა კასპის მილიციამ, არ შემიძლია რომ არ თქვა რომ არ მოახდინა რეაგირება. გამომძიებელმა ბავშვი მამასთან ერთად დაკითხა და დედის აზრი არ გეითვალისწინა და დედასთან საუბარი არ შედგა. თქვენთან არ ქონია არც ერთ უწყებას კომუნიკაცია? არანაირი არაფერი, უბრალოდ მე მაწოდებდა ჩემი ადვოკატი ინფორმაციას და მეუბნებოდა რომ გადამისამართდა გამომძიებელთან, გადამისამართდა ამ ნომერზე შეგიძლია ამ ნომერზე შეგიძლია, ვრეკავდი, ვეუბნებოდი და მეუბნებოდე. თქვენ ვერ გეტყვით ბავშვს, არ გვინდა ჯერ დავკითხოთ. უბრალოდ არ ვიცი რა ხდება, სოციალურ სააგენტოს რეაგირება არ მოუხდენია. უბრალოდ იქით პრეტენზიებით და იქით მუქარით მოდის ქალბატონი ნუკი, გვარიც არ ვიცი. გორის სოციალურ სააგენტოა. სოცმუშაკია, ვინცაც სკოლიდან დაეწერა მაგი და სკოლიდან უბრალოდ სკოლის დირექტორს მაგადა ამისამართა ვთხოვე მე რომ სოციალურს გადაემისამართებია და შემოწმები. რეაგირება არაფერი არ მოხდარა ბატონო გიორგი. ბავშვთან არ მისულა. სოციალაგენტოს ქალბატონ ნუკის მე შედგა ორჯერ საუბარი და უთხარი რომ ქალბატონ ნუკი რა ხდება? ჩემთან გასაუბრება ბავშვი. დაიბარეთ, იყავით ბავშვთან, მოისმინეთ ბავშვი, ვისთან უნდა, დედასთან უნდა თუ მამასთან უნდა. ბავშვი ცალკე რომ კითხავენ, ბავშვი იმონდონემდია ბულინგის მსხვერპლი, ფსიქოლოგიც კი ჭირდება. შარშანს მერია სკოლამ გადაამისამართა ფსიქოლოგთან და შარშან კაი თქვით რომ სიტყვაზე ბავშვი ენატრება დედა და კიდე სხვანაირად მოუდექი და იმდენად ძალიან მძიმედ არ მიმიღია. წელსაც იგივე და თუ кай სიტუაციაშია, რატომ ხდება წელსაც იგივე? თქვენ ეხმარებით თქვენ შულს აქედან? რა თქმა უნდა, ყოველთვიურად მე ჩემ შულს ფულს უგზავნიდი, დასაცმელებს უგზავნიდი, ვყიდულობდი. თუ კი რამე შეიძლებოდა, ყველაფერი შემიძლია რომ დავასაბუთო და ბანკის ფურცლებით, მაგრამ მე ჩაოლებრივად ვეხმარებოდი ბავშვს და იმუშავებოდი, შემიძლია ისიც დავასაბუთო რომ ბავშვი რომ მარტო იყო და უდედოდ იყო და დედინაცვალთან იზრდებოდა, ისიც შემიძლია რომ მისი კლასელებთან რომ ბავშვი არ დაჩაგრულიყო და იყო ემიგრანტის შვილი, მქონდა მაგ ისა
საშუალება და შემიძლია მაგით დავასაბუთო, რომ არის ერთი ორგანიზაცია, აი ბავშვების რომელიც დაბადების დღეებზე დადიან და მაგენთან გავაკეთე საჩუქრები და 28 ბავშვ მაგით ვიდეოც მიდევს, რომ საჩუქარი გაუგზავნე ჩემშულს, რომ გამეხარებია და ახალი წელი ისე არეგზნო, რომ აი უდედოდ ვარ და რამე პატივი არ მეცა. პირიქით მიხაროდა, რომ ჩემშულს ისეც უკეთებდა იმაშობი. დაბადების დღეებსაც უკეთებდი, უხდიდი ყველანაირად, თუ კი რამე შეიძლებოდა საუკეთესო გამეკეთებია ჩემთვის, უკეთებდი, მაგრამ უბრალოდ თუ კარგადაა ბავშვი, თუ ნორმალურ სიტუაციაშია, რატომ ორი თვის განმავლობაში მაგ თემაზე ყვირი ვარ, ვის არ ვთხოვდა ხმარებას, ვის არ ვევედრები რომ დამეხმაროს განათლებასაც, ყველას, რატომ გუშინ მევიდა სკოლის დირექტორი და მანამდე რატო არ დაინტერესდა? მე მანამდე ხომ საქმის ყურში მყავდა ჩაყენებული და მანამდე ხომ მქონდა თქმული? არც სოცააგენტოსაც თან ჩემი კომუნიკაცია არ შემდგარა, არანაირად. ერთხელ ადვოკატმა დამალაპარაკა პირველად და მეორედ რო ვკითხე სოცააგენტოს, მე თვითონ გამევიჩი ჩინე აზრი და დაურეკეთე დაუკავშირდი, მეუბნება რომ იცით რა, მე ბავშვ ზოგადად ჯერ ვერ დავკითხავ, მინდა ემის ფსიქოლოგის დასკვნა. ფსიქოლოგის დასკვნა ჯერ არ დაიდება, იმიტომ არ დაიდება ფსიქოლოგის დასკვნა, რომ ბავშვი ისე იმდენად გაღეზიანებულია, ალბათ ერთი 20 კურსი მაინც დაჭირდება, რომ დასკვნა დადოს. თქვენ ესაუბრებით ბავშვს, ხო? ბავშვ მე ოჯახიდან ვერ ვესაუბრები, ვთხოვ ხან დირექტორს, ხან დამრიგებელს დროებით. არაც ლევენ უფლებას ბავშვს? არა, მაქვს უფლება რომ დაველაპარაკო. ბავშვ ვერ ველაპარაკები, ვერ ლაპარაკები. ეს არა გაქვთ უფლება მათი გადაწყვეტილებით, ხო და არა კანონით? ხო, არა კანონით, მათი გადაწყვეტილებით მათ არ უნდათ და არ მალაპარაკებენ. მქონდა იმის სურვილიც, რომ ბავშვთან კომუნიკაცია მქონოდა, იმდენად ვეხმარებოდი ბავშვ, რომ სწავლა რომ უჭირდა, თვითონ სკოლის დირექტორს ვთხოვერ, ქალბატონ მანანას, რომ ქალბატონ მანანა, მომეხმარეთ, რომ ბავშვ მასწავლებელი სახლში მივიდეს, ამეცადინოს და მასწავლებელთან დღესდღეისობით იანვრის ჩათვლით ფული გადაგზავნილი მაქვს, გადახდილი მაქვს, რომ ბავშვისთვის ემეცადინა და ბავშვ მიხმარებოდა. არც მაგი არ მოხდა. თურმე რატო? რატომ? იმიტომ რომ დედინაცვალს დრო არ ქონდა და დროს უკარგავდი, რომ მე ბავშვისთვის ყურადღება მიმექცია და თურმე მე არაფერს არ ვაკეთებდი და არ იმუშავებდი. როგორც ჩემი შვილისთვის ვყიდულობდი დასაცმელებს, მაგასაც თუ ვინმე დაინტერესდება და გამომყვება, საქართველოდან ერთ-ერთი საიტიდან უწერდი, ახლობელი იყო, როგორც ჩემი შვილისთვის ვყიდულობდი, ანალოგიურ ვყიდულობდი. დაჟე ისიც კი მაქვს, რომ ჩემმა შვილმა რომ თხოვა, რომ დედა თიკოს დღეს დაბადების დღეა, ხვალ შემიძლია რომ საქართველოს ფოსტიდან რომ გაგზავნილი მაქვს ოქროს რო ყიდულობდი და სულ იმას ვეუბნებოდი ჩემშულს, რომ შვილო ორი დაკყავს, არ დაკარგო დედმამიშვილები კონდეს, მაგრამ ვერანაირად ვერ გავედი, ვერაფერი და რა გავაკეთო, მინდა მოხმარება. მე საქართველოში ამდენი წელი არ ყოფილვარ და არ ვიცი სიტუაცია და უბრალოდ მინდა რომ თუ რამე არსებობს, მარტო მე ხომ არ ვარ ემიგრანტი. ჩემს გარდა რამდენი ემიგრანტია? ნახევარი საქართველო კი არა, თითქმის 100-დან 98% ემიგრანტია. არ მინდა რომ ჩემსავით სხვა აღმოჩნდეს და ესეთ სიტუაციაში ჩავარდნი. ვერსად ბატონო გიორგი, სიმართლე ვერ გავიტანე. სიმართლე ვერ გავიტანე და ვერსად ვერ იმასქვი. წარმოიდგინეთ, ძველი დამრიგებელი ახლა შვებულებაში დეკრეტშია შვილი შეეძინა და ის მეუბნება, შენ ვინახარ, მესამე პირი ხარო. მე თუ თქვენი შვილის? ჩემი შვილის, კი. და ბოდიშის მოხდით, შენ რომ დამრიგებელი ხარ, სკოლას იბარებ დაბადების მოწმობაში, ვინ წერია? თინათინ გვარამაძე თუ ბაბილოძე ფიქრია? მაგდენი ხომ უნდა იცოდე დამრიგებელმა? მე ჩემი შვილი მინდა ჩემთან, იმიტომ რომ მე მაგის გარდა მეტი მე არავინ არ გამაჩნია და მინდა რომ ჩემი შვილი გაიზარდოს ჩემთან. და უბრალოდ ჩემს შვილს არ გაძლევენ? არ ვაძლევენ არანაირად. რაზე მიზღუდავენ და რა პრობლემა? უბრალოდ ვერ გავიგე. კარგი ფიქრიათ რომ ჩახვიდეთ და თქვენ თვითონვე წამოიყვანეთ? ვერ წავალ ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ამ სამსახურებიდან გამომდინარე მაგას კარგად მესმის. მეორე სამსახური ისეთი მაქვს, რომ შვილები არ არიან აქეთ, გასულები არიან საზღვარგარეთ და მარტო შემიძლია მაგ სამსახურიდან მე განთავისუფლდე აგვისტოს თვეში. მეტი სხვა დრო მე არ მაქვს უფლება რომ განთავისუფლდე, იმიტომ რომ მთელი ოჯახი ჩემ კისერზეა და ჩემი იმედია და ვერანაირად ვერ იმასვის. ამ შეიძლება დღე რომ მუშაობ იმ სამსახურმა გამithვალისინოს, მაგრამ ერთი 10 დღით მეტით არა და მაგას ვამჯობინე რომ ადვოკატი ამეყვანა და ადვოკატი და რასაკეთებს ეს ადვოკატი ამ დროს? ადვოკატი რასაკეთებს? და სოციალურს რომ უკავშირდება საერთო დაპასუხობს ტელეფონს,
ესერთი დავაფიქსიროთ. ადგილზე ჩადის გორში სოციაგენტოში და არავინ არ ხდება გარები დაკეტილია. Mă rea la albeze tu telefon să gipa suha socialul ma calvat în ma nu kim da ikit pretenzie bi acro ce mi sa kmis mevici da kide ma kiti mu kreba. Da me, arvici, ubralot, simartle vergavike. Da ramicul si ci, me erta derti agimi da ro, ce mi simartle, sme sa samartlom de mi val, uko ise mi disak mero mi val sa samartlom de, da mi dos, gadați voi ileva, მე როგორც ასეთი მშობელი იმის უფლება თუ სკოლაში ბავშვი დადის, მაგრამ სკოლას იმის შეცდომა აქვს, რომ იცოდა მშობლის ჩატი რომ არსებობს, მშობელთან კომუნიკაცია, ის დეკრეტში რომ ძველი დამრიგებელია, იმას არასდროს ექვსი თვე ვეხვეწებოდი, ბავშვ მალაპარაკე, მეთქი SMS-ებითაც შემიძლია და დავადასტო რომ მაგი და დირექტორმაც იცის მაგი საქმის ყურშიცაა დირექტორი და ნათხოვნი მაქვს რომ ქალბატონო მანანა მომეხმარე ბავშვ და მალაპარაკე, წარმოიდგინე ექვსი თვე რომ შვილს ვერ დაელა პარაკები და აქ ბუდიში და ვირულად მუშაო. როგორ უნდა იყოს? სკოლებო თქვენ რა გაგჭირდება? რეგიონებში ხალხო იცი რა ხდება? რეგიონებში ისეთი განუკითხაობა, უბრალოდ მეწოდება, რამდენი იქნება ჩემს ავით ესე? რამდენი? რამდენი გამწარებული? მარტო ჩემი შვილი ხომ არა ამ სკოლაში ემიგრანტი? მარტო ჩემი შვილია ემიგრანტი? უბრალოდ მე იგიც ვიცი კანონის მიხედვით რომ ვილაპარაკოთ მაგის ფსიქოლოგიი, სოციალური და ის მანდატური საქმეა. აი ბატონო, გადაამისამართა დირექტორმა, მანდატური რას მიკეთებს? მანდატური რას მიკეთებს? ორი წელია ბავშ ამისამართებს ფსიქოლოგთან, რა შედეგი აქვს? შარშან ხომ დადიოდა ბავშვი? რა შედეგი დამიდე? რა შედეგი დამიდე? მე წელს შეიძლება ჩემი შვილი გადავიდეს აზრიდან და ვინ მიშველის? დირექტორი მიშველის, ძველმა დამრიგებელმა, ქალბატონმა, მაგრამ იგი არ იცის დედა ვინაა და დედინაცვალი ვინაა და დაბადების მოწმობაში ვინ უწერია და ვის მოთხოვო პასუხი შეგიძლიათ რომ განცე? მე ნახე ფოტოები, რომლებმაც შოკში ჩამაგდო. ფოტოები კი ბატონო, ფოტოებსაც შემიძლია დავდოთ საქმეში და ვიდეო მასალათაც გავუშვათ. დედინაცვალი და რომ ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშაა ბავშვი და მიგზავნის სურათებს 21 საუკუნეში. ბავშვს რომ აი ესეც რაც გამოგზავნიან ემიგრანტ დედას, მითხარით მერე რა ძალა უნდა იპოვო ადამიანმა რომ იმუშაო და კიდემ შენი შვილისთვის იბრძოლო. აი უბრალოდ ვერ ხვდები აი ამ სურათიდან გამომდინარე. აი ესე რომ შვილს დაინახავ. ორ წელიწად ნახევარში რომ შვილი არ გინახია და ტელეფონზე კოცნი და ტელეფონზე იმაშვები, ეფერები. Da, am ნაირსურათებს თურმე ჩემთვის დაუჯერებელი მისთვის ყოველდღიურ. Კი ბატონო, მესმის, არანაირი ვალდებული არა დედინაცვალი, მაგრამ შეკაიდეთ მამიშვილო, მომეხმარე, რომ მე ჩემი შვილი წამოვიყვან და ელაპარაკე შენ ქვას. მე ხომ არაფერს არ თქო. მინდა ერთი მინდობილობა, რომ ბავშვი გამოვიყვანო და წამოვიყვანო და მივიყვანო აქაც ექიმთან. მე იგიც არ ვიცი აქ რომ ჩამოვა. Ra situația mekneba. Me tu ai ha bavshi psikhologebtan vatari akane da tsamlebis kvesha bavshi da tsamali daqirda mashin magi movla da gazda a bavshis magi ara gazda da ra gazda psikhologiuri tsnexi aks ra gazda amitkhari khames rom sakhshi atevineb akha bavshi rats qirdeba ყველაფერზე მე ხო მაგაზე მე ვარ პასუხისმგებელი და მე ვიხდიდი ყველაფერს დასაცმელი იყო მასწავლებელი იყო საკვები იყო თუ რამე იყო მაგაზე მე ვიყავი ყველაფერზე და მესამე პირი ხდიდით ყველაფერს ხო მე მესამე პირი და დაბადების მოწმობაში და მე სკოლის ჩატში დედა ქალბატონი თინათინ გვარამაძე და ფიქრია ბაბილოძე დედინაცვალი მე ჩემო ძირფოსო ტელემაყურებლებო არასოდეს არავის არ განვსჯი ხოლმე მე ესეთი პიროვნება ვარ ესეთი არ ვიცი ეს ჩემი ხასიათია თუ რა არის მე შეიძლება საერთოდ არც ვაკეთებ იმ საქმეს რაც უნდა ვაკეთო მაგრამ იცით რა არის კი მამამ უნდა შვილი ნახოს უნდა წაიყვანოს მეც რო ვიყო რა თქმა უნდა რას მიქვია ჩემია ისევე როგორც ჩემი მეუღლის ხო გასაგებია მაგრამ ბავშვის ამ დონემდე არ ვიცი ეს რაც მე ვნახე ფოტოზე მაქვს საუბარი ცოტათი არ იყოს და ძალიან შემძრა ამ ყველაფერმა
Ar vici, șeilibe, mama mea țaricis. Rogor ar fi scola periciș. Oi, am scola periciș, ca ticis, ugralot, scoate scoa, gadețeme șehmiana, gadețeme traires masala, magram trem de duman, esari gadețeme romelic ardumsta, am citat cu un ureb tam informația, dar mă mindarom, mogat odot hma, im arasam tavroboeps, visas geva lebat, mscausi situație vi. Ara sam tavroboeps, romlepsat geva lebat. Dedis datsva. Ara sam tavroboeps, romlepsat geva lebat. Bavši suplebebi. Ara sam tavroboeps, romlepsat geva lebat. Adamiani suplebebi. Da, chiar e da gansajet. Ogond ara reklamis harcze, da ara laikebis da nahoebis harcze. Pardis mirma, magram kargat. Imitom rom. Dazaralebuli, mamac da dazaralebuli, dedac upro meti ikneba stresi bavšistvis. Iset nairat davehmarot am adamianeps. Kalbaton pikriasac, bavšsac, mis meuglesac albat romelmac, kopil meugles romelmac albat ar icis, ragac epsi vererkoeva, rom aman ari mokmedos bavšis psihikaze. Bavšvis. Bavšvis. Namokvedare, Gvatano Gheorghe, magis pasopsas gakcem, Oric Elia Bavšvi, psihologtan datis. Elementarul ikit huamak. Mama rom samsahurši midis. Dieh. Vistar ceva Bavšvi, dedinacoltan ceva. Dieh. Mere imisikit rahteba, icis. Kushin, skolaši Bavšvi romivida. Წარმოიდგინეთ ხალხო ამნაირ სიტუაციაში რომ ხარ აქ რომ ესე რთულად მუშაო ეგეთი რთული სიტუაცია გაქვს და გირეკავენ და გეუბნებიან იცი რა ქალბატონო ფიქრია შენი შვილი ქუჩაში ნახა პარკი სუპის პარკი და ის შეამოწმა რომ ბავშ შიოდა და საჭმელი არ ქონდა დილით თურმე და თქვენ ხო უგზავნით ამ თანხებს ყოველ თვე კი ბატონო იმიტომ რომ ვერ მოასწრო ადგომა და ჭამა ბავშმა და მიმღები ვინ არის ამ თანხებს დედინაცვალი თინათინ გვარამაცე თქვენ უგზავნით თქვენი ყოფილი მეუღლეს თანხებს რომ თქვენს ბავშვს მე იმასთან უფრო კავშირი დავიკავე იმ დედინაცვალთან იმიტომ რომ ქალები ხართ და ქალები ვართ და არ მინდოდა რომ ოჯახიდან გრეული იყო ნე და არ მინდოდა ის რომ მომხდარიყო რომ ან ცოლი უხერხულობაში ჩამეგდო ან მე მესამე პირი ყოფილიყავი მირჩენოდა რომ ქალთან გამომენახა საერთო ენა და მიუხედავად იმისა დედა გახდა მე რაც ჩემი შვილი ჩავიდა ორი შვილის დედა და იქნება გაუზარდოს დედობრივი გრძნობით იქნება გამიგოს და იქნება რაღაცა გავაკეთო მეთქი მაგრამ არ ვიცი. Უბრალოდ რომელ კანონში წერია, არც სასამართლოთი, არც არანაირად, მე არაფერი უფლება არ მაქვს შეჩერებული. Მამას არ უნდა და შვილს არ მალაპარაკებს. ექვსი თვის განმავლობაში ბავშვთან არ მან ჰქონდა ნალაპარაკი. Თუ დამრიგებელს ვეხვეწე ქალბატონ მაგას, თუ დირექტორს ვეხვეწე, ბოლო სანამ არ გადავედე, გადამიყვანე ნაზრიდან და სანამ მართლა ისე არ მიმასვენი, მანამდე დირექტორმაც Informația s-a dat de romi, ho scolași, ho cargat, magram, imisir rom, bauștan, saubar, conodar, rasvelo debi. Psihologii da ġirde, babara da ġirde, babauș. Rasvelo debi. Me igicarvici, hoale da zegerom, me bauși, ciamevi, oanu da sahemci, pom da mehmaros. Me igicarvici, bauș, merasat, șonilop, amalși, ehopatuara, magicakit havia. Tore, me aranairi uple barmak. Ხელძარსაც დავდებ, კანონითაც დავიცვა იმას. Ბავშ რომ ჩამოვა, მამასთანაც იყოს, მამასთანაც კონდეს, მის დებთანაც კონდეს ურთიერთობა, ყველასთან მე არავისთან არ უშლი ურთიერთობას, მაგრამ ვატყობ რომ ბავშ უნდა დედასთან. Ლიკა ჯანელიძე, დიახ, ლიკა ასე ეძახიან მეგობრები, ლიკუნა. Ხოდა ამ ლიკა ჯანელიძეს მე მინდა რომ გავაცნო თქვენი თავი და თქვენ გაიცნოთ ჩვენი ლიკა. ლიკა გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მოსვლისთვის.
გამარჯობა, პირიქით მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისათვის, რომ მომეცა, ესე რომ ვთქვათ, შანსი ჩემი ემიგრაციის ყველაზე დიდი ტკბილი პერიოდი, ესე რომ ვთქვათ, მოახსენო ჩვენს ვიფას მაყურებელს. და ძალიან კარგად მეს მაყურებში, როდესაც თქვით, რომ ტკბილი პერიოდი. ზოგადად ბევრი ემიგრანტი ყოველთვის ამბობს, რომ ეს არის დიდი სიმწარე, ეს არის დიდი ტკივილი, ეს არის საშინელება, რაც გადიან და კარგია თუ ტკბოზე ვისაუბრებთ. აბარ საიდან მოდის ეს თქვენი სიტყვობა და სიხარულები? Diah, ნამდვილად ტკბილი და ასევე უდიდესი შესაძლებლობა. Როდესაც ბაკალავრიატი დავამთავრე, ჩამოვედი საქართველოდან საბერძნეთში განათლების მისაღებად. Კერძოდ მაგისტრატურა გავიარე კარდიფის მეტროპოლიტენ უნივერსიტეტის ათენის კამპუსში, სრული, ესე რომ ვთქვათ, დაფინანსებით. Ამის შემდეგ მომეცა იმის შესაძლებლობა, რომ კონკურსის წესით სტაჟირება გავიარე საქართველოს საელჩოში, საბერძნეთის რესპუბლიკაში, იოსებ ნანობაშვილის დაქვემდებარებულ უწყებაში და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო 22 წლის გოგოსთვის დიდი შესაძლებლობა. თეორია მთლიანი, რაც მქონდა ნასწავლი და რასაც საერთაშორისო ურთიერთობის სტუდენტ სურდა, ის პრაქტიკაში ამის შესაძლებლობა ეს როგორ გამომეცა და საბერძნეთის საელჩომ, ასე ვთქვათ, საქართველოს წარმომადგენლობამ დამეხმარა. ამის შემდეგ იყო პერიოდი, რომ ვიყავი სტუდენტთა ახალგაზრდობის ბერძნულ-ქართული ასოციაციის ხელმძღვანელი და გავაკეთე სამი პროექტი. ეს იყო პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის გამოფენა, სადაც ბერძენი და ქართველი სტუდენტები ერთად, ესე რომ ვთქვათ, დავაორგანიზეთ აღნიშნული შეხვედრა. ასევე იყო სინდაღმაზე, მთავარ მოედანზე, საქართველოს საელჩოსთან ერთად ოკუპაციის წინააღმდეგ მშვიდობა ომზე მეტია ეს ღონისძიება და ასევე იყო წლის სტუდენტი, სადაც, ესე რომ ვთქვათ, წახალისების და სამოტივაციოს მიზნით ქართველ სტუდენტებს მიეცეს შესაძლებლობა მაქსიმალურად წარმოაჩინათ, ესე რომ ვთქვათ, თავიანთი შესაძლებლობა ცოდნის და გამოცდილების საფუძველზე. ამის შემდეგ მერგო პატივი, რომ ვიყავი ათენის ვახტანგ მეექვსის სახელობის საკვირაო სკოლის ისტორიის და გეოგრაფიის მასწავლებელი, აკი უდიდეს, ეს იყო მართლაც პატივი. მესამე თაობის ემიგრანტ ბავშვებს ვასწავლიდი სანამ საქართველოს და ისტორიის და გეოგრაფიამდე მივიდნენ. საქართველოს ენაც კი დავიწყებული ჰქონდა ზოგიერთ მათგანს, განსაკუთრებით აქ დაბადებულ და გაზრდილ, ესე რომ ვთქვათ, ბავშვებს და მოზარდებს. და ეს იყო მართლაც პატივი, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რადგან ინტეგრაციის თვალსაზრისით, საკუთარი იდენტობის არ დავიწყების თვალსაზრისით იყო, აი, ცოდნის გამოცდილების გაზიარებისთვის ეს იყო უდიდესი შესაძლებლობა და უდიდესი შანსი. რისთვისაც ქაბატონ დარიჯანგაბაშიძე, საკვირაო სკოლის დირექტორს, დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ შესაძლებლობისათვის. ასევე შემდეგ იყო, რომ გამოცხადა კონკურსი იყავი შენი ქვეყნის ახალგაზრდა ელჩი საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და პირველად იყო იმ ქვეყნებს შორის ჩასმული საბერძნეთის რესპუბლიკა. მანამდე არ ყოფილა. ეს იყო 2018-2019 წლებში და დიდი ხნის განმავლობაში ვემზადებოდი ამ კონკურსისთვის ჩამოსვლის დღიდან და ყოველთვის მინდოდა, რომ პოპულარიზაციისთვის ჩემი, ესე რომ ვთქვა, წვლილი შემეტანა საქართველოს და საბერძნეთის, ესე ვთქვათ, ურთიერთობის გაღრმავების თვალსაზრისით ახალგაზრდობის კუთხით. ესე მივიღე მონაწილეობა აღნიშნულ კონკურსში და გავიმარჯვე. გავიმარჯვე და დაიწყო ის, რომ ეს არის უდიდესი შესაძლებლობა, რადგან შენ ხარ შენი ქვეყნის დესპანი, არ აქვს მნიშვნელობა რას აკეთებ, შენ მაინც შენ ქვეყანას წარმოადგენ საბერძნეთი ათენში და უდიდესი პასუხისგებლობაა თან. დიახ. და ანუ ერთი წლის განმავლობაში გავაკეთე 25 პროექტი. როგორც ეს ეკონომიკური, სპორტული, ესე რომ ვთქვათ, კულტურული შესაძლებლობისთვის, ასევე ახალგაზრდული პოლიტიკის განხორციელების თვალსაზრისით და ისეთ მაგალითად პროექტში საქართველოს საელჩომ და იმდროინდელმა ბატონ იოსებ ნანობაშვილის, ანუ ელჩის მეშვეობით ვიყავ ისეთ პროექტში ჩართული, როგორიც იყო ქართულენის შეტანა ბერძნულ, ესე ვთქვათ, საჯარო სკოლაში და დიახ, და დღემდე, აი, დიახ, საქართველოს საელჩო ყოველთვის ცდილობდა, რომ ახალგაზრდების ინიციატივები მათი დახმარებით, რა თქმა უნდა, და ხელშეწყობით ყოველთვის განეხორციელებინა და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა საქართველოს საელჩოს აქვე დავზენ და იმდროინდელ, ესე ვთქვათ, ელჩ ბატონ იოსებ ნანობაშვილს ამ შესაძლებლობისათვის. ეს იყო ჩემი მოღვაწეობის პერიოდი ქალაქ ათენში, ასევე მუშაობდი კვლევარად, სოციალურ კვლევარად, ეს იყო კაპარისერჩი, რომელსაც დიასპორაზე ვიკვლევდი, ესე ვთქვათ,
თქვა, ცოტა ხნის განმავლობაში იყო ეს სამუშაო პერიოდი, მაგრამ ესეც იყო ჩემ ცხოვრებაში და აქვე მინდა დავზინო რომ რატომ ტკბილი პერიოდი. ძალიან ერთი წარმატების ფორმულა არის აქ, რატო ტკბილი პერიოდი და რატო წარმატების. თუ შენ იქნები ემიგრანტების გვერდით, თუ იქნები მათიანი, მათი პრობლემების გამზიარებელი, მათი დამხმარე, მე ვიყავი მათი ნაწილი. ჩვენ ერთად ვაკეთებდით ამ ყველაფერს ჩვენ დიასპორასთან და საქართველოს საელჩოსთან ერთად. მე შევიყვარე პირველ რიგში და იგივე ნაირად, ანუ სიყვარული დავიმსახურე, ასე რომ ვთქვათ, მათგან და ჩემი პატივისცემა და სიყვარული ყოველთვის იქნება ულიმიტო, ასე რომ ვთქვათ, მათთან. ძალიან კარგად საუბრა, მე მგონი ჩემო ძვირფოსნელი მაყურებლებო და ამომწურავად გაიგეთ თქვენ. ლიკა ჯანელიძე, აი ესეთი პატარა ლამაზი და უსაყვარლესი ენერგეტიკის მატარებელი გოგონა, რომელმაც ამდენი შეძლო წელიწადში 25 პროექტი, ეს ძალიან ბევრია. ძალიან ბევრია და თან ამ ყველაფრის განხორციელება ამ ყველაფერთან ერთად და ყველაზე დიდი პატივი თქვენ ჩემგან, რატომ? იმიტომ რომ თქვენ ამბობთ ამ ყველაფერს მაინც, რომ კი ვაკეთებდი ამ ყველაფერს, მაგრამ არა მარტო ემიგრანტებთან ერთად. მომწონს თქვენი პოზიცია, რომ ყველას მოიხსენიებთ და ყველასთან ხართ მადლიერები. დიახ, მინდა გითხრათ, რომ შეუძლებელია არ იყოს დასაფასებელი, განსაკუთრებით უცხო მიწაზე მათი თითოეული მათგანის საქმიანობა. ეს არის ძნელი, ეს არის რთული, მოწყვლე შენ სამშობლოს, სხვაგან თავიდან ადაპტაცია განიცადო. უბრალოდ მე მქონდა წარმატების და სიტყვის პერიოდი, მაგრამ მე ვხედავდი ადამიანებს, მე ვხედავდი ახალგაზრდებს. მინდა ეს აუცილებლად გითხრათ, რომ რატომ არ ერთვებიან ქართველი ახალგაზრდები სხვადასხვა პროექტებში, ანუ ასეთი კითხვა ისმის, ესე რომ ვთქვათ, ზოგიერთი ადამიანებისაგან, რომლებიც ესე რომ ვთქვათ, უარყოფითი თვალსაზრისით განიხლავენ ამ ყოველივეს. პასუხი ერთია, მათ პირველი, უჭირთ ადაპტაცია. აქვთ ენის ბარიერი. ისინი შრომითი მიგრანტები არიან. ისინი შრომობენ საკუთარი ყოველთვიური, ესე რომ ვთქვათ, იდენტობის გახანგრძლივების თვალსაზრისით. და ისინი ფაქტიურად მახსენდება მასლოუს პირამიდა, თუ პირველ საფეხურს ვერ გადასცდები, უკვე შემდეგ საფეხურს არც გიჩნდება იმის სურვილი, რომ შემდეგ საფეხურს, ესე რომ ვთქვათ, გადახვიდე. ისინი ასე ცხოვრობენ, ანუ ისინი არიან შრომითი მიგრანტები და ეს არის დასაფასებელი, იმიტომ რომ მათი გზარც ისე მარტივია და არის ძალიან რთული. პირიქით, ასეთ ადამიანებს უნდა ამოუდგეთ და რისი საშუალებაც აქვს, რომ ამ ღონისძიებებში ჩაერთონ და თავისი წვლილი ნახონ? აი ისე უნდა მიუდგეთ, ყველაფერი არის ფსიქოლოგიაზე დაყრდნობით, ყველაფერი არის ადამიანურ პატივისცემაზე დაყრდნობით და თუ ასე იქნება, უფრო მეტად შევძლებთ ქართული საქმის გაკეთებას, იმიტომ რომ საქართველო არის არა ერთი რომელიმე სი, არამედ ყველასია და მართლა ძალაერთობაშია და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ასიმილაცია მეორე პრობლემა. ისინი უკვე ბერძნულ გარემოსთან არიან, ესე რომ ვთქვათ, შერწყმული და ნაკლებად არიან დაინტერესებული საქართველოს, ესე რომ ვთქვათ, პროექტების, თუნდაც მონაწილეობითი კუთხით და ასე შემდეგ. ეს აშკარად ეტყობა. დიახ, და რაც ახება, მინდა გითხრათ, დიასპორას ერთ დავამატებ, რომ დიასპორა ჩემთვის არ არის მხოლოდ დიასპორული ორგანიზაციები, მე ჩემი დიდი პატივისცემა იმიტომ მათ, რომ არ ყოფილიყო დიასპორა და კიდევ ერთხელ საქართველოს საელჩო თითოეული ის ღონისძიება, ესე რომ ვთქვათ, არ იქნებოდა მათი მხრიდანაც, ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის იმიტომ იყო მისაბაძი დიასპორული ორგანიზაცია თითოეული მათგანი, რომ მე შევხედე, როგორ მუშაობენ ისინი ღონისძიებიდან ღონისძიებამდე, რას აკეთებენ საქართველოს პოპულარიზაციისთვის ისინი აკეთ, როგორ არიან საბერძნეთსა და საქართველოს ურთიერთობის გამაღმავებელი და როგორ, ესე რომ ვთქვათ, ინტეგრაციას ქართველებს უწყობენ ხელს. მე იმიტომ მივედი დიასპორასთან, რომ მე მომეწონა მათი თითოეული ყველა დიასპორული ორგანიზაციის საქმიანობა აქ და ამიტომ სწორედ ჩემი პატივისცემა და სიყვარული იქნება ყოველთვის უსაზრო მათთანი. ლიკა, ძალიან მიხარია ამ ყველაფრის გაგონება ახალგაზრდა ადამიანი ესეთ შემართებით რომ ხარ და ძალიან კარგია და მე მინდა კითხოს შენი სამომავლო გეგმები აქ. დიახ, ჩემი სამომავლო გეგმები უკავშირდება პირველ რიგში იმას, რომ ვიმუშაო როგორც უმცროსი მკვლევარი, რადგან ჩემი, ესე ვთქვათ, დაინტერესება ყოველთვის იყო საერთაშორისო ურთიერთობები და პოლიტიკა, ოღონდ, ესე ვთქვათ, კვლევაძლიების თვალსაზრისით, ამიხვდი, რომ სადაც ხარ, იმ შესაძლებლობები უნდა გამოიყენო, თან ძალიან კარგად, ვიცი რომ კარგად ვარ წერაში, ესე ვთქვათ, კვლევაში, ძიებაში და ამიტომ, როგორც უმცროსი მკვლევარი, სიამოვნებით ვიმუშავდი რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციაში.
organizațiași. Ძალიან დიდი მადლობა და მინდა წარმატებები გისურვო. Ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ. Ლიკუ ნადია ხესეძახიანო, მაგრამ იმისთან რაღაცეები მოყვა და იმისთან საქმეები აქვს გაკეთებული, რომ ლიკუ ნათი ვერ მიმართავ. Ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ქალბატონი ლიკა ჯანელიძე. Წარმატებებს გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე. Didi მწერვალებისკენ. Პირველი საფეხურიდან მეორე, მესამე, მეოთხე და უსასრულობამდე. Didi მადლობა. Გაიხარეთ. Მადლობა.